მე ვარ ცისნამი ჭაღალიძე, 20 წლის ცხოვრობ ლეღვაში. 14 წლის ასაკში გავიკეთე ოპერაცია სქოლიოზზე. არ წარიმართა სწორად. ექიმების დაუდევრობის გამო დღეს უფრო უარესად ვგრძნობ თავს. ამოღებული აქვს 9 ნეკნი. თავისი საარსებო ორგანო რაც აქვს 9 ნეკნი და რომლითაც სისნამა უნდა იარსებოს, გადაადგილდეს უნდა, მისი ორგანიზმი რომ დაკავებული იყოს შიგნით, ეს 9 ნეკნი არ აქვს. მაქვს მესამე კატეგორიის პენსია, ას ლარსღებულობ, სოციალური ქულებიც არ გვაქვს, მიჭირს საზოგადოებაში გავლა, ვცდილობ სულ სახლში ვიყო, ძალიან ცუდად მოქმედებს ჩემთვის. თბილისში რო ვიყავით, გვითხრეს რომ აქ რატო ჩამოდიხართ, ყველაზე ძლიერი რეგიონი გაქვთ თქვენო. აჭარას სპორტი გაქვთო, ზღვა გაქვთო, ყველაფერი გაქვთ აჭარასო და აქ რატო მოდიხართო? მაქვს საბუთებიც მაქვს ჩამოტანი, რატო მოდიხართ აქო? თქვენო მინისტრი გყავთ ისეთი, უნდა დაგაფინანსოსო, უნდა დაგეხმარონო. ცხოვრება მიჭირს ძალიან შეუძლებლად გრძნობ თავს და მართლა მინდა რომ ჩემი ხმა გაიგონ. ერთადერთი მუშაობს შვილი ტესტილში. იმის ხელფასით ვართ 5 სული. მეტი არაფერი შემოსავალ. ღმერთს მადლობა რომ იგი მუშაობს. ეხლა აქვს 100 ლარი. დაენიშნება თქვა პირველად რომ დაუნიშნო, ღმერთმა ცხნას და დაუნიშნო 240 ლარი. ეს კიდე არაფერი რა 240 ლარი. ცისნამს არ ყოფნის სამალში. ისეთი წამლები აქვს. ძალიან ძვირიჯდება და ვიყიდი ამ ფულით დაუშვათ. სავადყოფოებში ყველგან გამომადგება. რაღაც ჩამონათვალს გვაძლევენ ფურცლებს, რომ აქ არ წერია ის, რომ არ გაქვს შენ ნეკნები, გაქვს მეხუთე ხარისხი სკოლიოზეს, არ წერეაო. და შესაბამისად ვერ მოგცემთ პირველ ჯგუფს. აი ასე მეუბნებიან ამ ფურცლებს, მიგდებენ, ასე ვთქვათ და კარებში მიშვებენ. მთლიანად ამ ლეღვას 1500 კომლი ცხოვრობს. შეიძლება ცისნამისფერი სკოლიოზით დაავადებული ყავდეს 5 ან 3. ჩვენ არანაირი არ მიგვიღია. არც აჭარიდან, არც რაიონიდან, არც გამგეობიდან. არანაირი. არ ყოფნის ოჯახის შემოსავალ და თვეში 300-400 ლარამდე მაინც ჩდება. მეტიც რომ ვიყიდო წამლები. ოპერაცია მჭირდება თურქეთში, 20000 დოლარი ჯდება. და არ მაქვს მაგის ფული, ანუ 5 წელია ვითხოვო დავაფინანსეთ ოპერაცია გავიკეთო მეთქი, მაგრამ უარს ამბობენ. ანუ არ შეიძლება საზღვარგარეთ არ ვაფინანსებთო. აჭარის ჯანდაცვას და აჭარის მთავრობას თხოვდა ვეხვეწები და ვემუდარები და თბილისსაც თხოვდა ვემუდარები, რომ დამეხმარონ. ოპერაციისთვის დამაფინანსონ, დამეხმარონ და თუ ამაში მე ხელს ვერ შემიწყობენ და ამ ძვირადღირებული თანხით ვერ დამაფინანსებენ და მომეხმარონ ცისნამის სასწავლებელი ვასწავლო, დამაფინანსონ და დაუნიშნონ პენსია, რაც ეკუთვნის პირველი კატეგორია. სწავლა მინდოდა ძალიან, მაგრამ ვერ ვსწავლობ, ფინანსები ოჯახს არ აქვს. სწავლა მინდა რომ ჩემთვის მორგებული პროფესია იყოს, ადვილად რომ შევძლო, რო არ გადავიღალო, რო არ გადავიტვირთო და შემდეგ სწავლის მიხედვითაც რო ვიმუშაო, ჩემი ხელფასი მქონდეს, არ ვიყო სხვაზე დამოკიდებული, სკოლაში მქონდა პრობლემები, ვერ დავდიოდი ყოველ დღე, მიჭირდა მძიმე ჩანთების ტარება, წიგნებს ვტოვებდი სახლში, სკოლაშიც მქონდა ცალკე წიგნები, სკოლამაც ბევრი დამეხმარა, რა თქმა უნდა. ფულს მიგროვებდნენ, ჩემთვის კონცერტებიც გამართეს, რომ ფული დაეგროვებიათ. ჩვენ ვითხოვთ მხოლოდ პენსიას და ვითხოვთ რამე სასწავლებელში, რომ დაგვიდგენ გვერდში.